Sestaponis raionulma sasamartlom gaiziara prokuraturis mier tsardgenili mtkicebulebebi da ojakhis tsevris tvitqlelobamde miqvanis da arasrulslovnis tandastrebit ojakhis tsevris sistematiur sheuratsqopashi braldebuli PA damnashavet tsno. Braldebis mkharis mier sasamartlo protsesse gamoqleuli mtkicebulebebit dadasturda, rom Terjolis raionis sopel tsevrshi PA arasrulslovani shvilis AA-s tandastrebit meugles NA-s amtsirebda da sistematiur sheuratsqopas aqenebda. Გამოძიებით ასევე დადგინდა, რომ ალკოჰოლის ზემოქმედების ქვეშ მყოფი PA არასრულწლოვან შვილს არაადამიანურად ეპყრობოდა, სისტემატიურად აყენებდა შეურაცხყოფას, ამცირებდა, ემუქრებოდა და ნათესავებთან ყოფნას უკრძალავდა. აღნიშნულით გამოწვეული ძლიერი ფსიქიკური ტკივილის და მორალური ტანჯვის გამო არასრულწლოვანმა 2020 წლის 23 აგვისტოს სიცოცხლე თვითმკვლელობით დაასრულა. Ზესტაფონის რაიონულმა სასამართლომ ოჯახის წევრის თვითმკვლელობამდე მიყვანის და არასრულწლოვნის თანდასწრებით ოჯახის წევრის სისტემატიურ შეურაცხყოფაში ბრალდებული PA დამნაშავედ ცნო და 4 წლით თავისუფლების აღკვეთა განუსაზღვრა, ხოლო ოჯახის არასრულწლოვანი წევრის მიმართ არაადამიანურ მოპყრობაში გაამართლა, რაც ბრალდების მხარის მიერ სააპელაციო წესით გასაჩივრდება.